მოგესალმებით მეგობრებო, დიდი მადლობა იმისთვის რომ კვლავ ხაზზე ხართ. დღეს ჩვენ ვიწყებთ კავკასიური სახლის სახალხო უნივერსიტეტის მაისის სესიას, გვექნება მაისის პირველი ლექცია. 21 მაისს იცით თქვენ რომ აღინიშნება მუჰაჯირობის დღე, ჩერქეზთა გადასახლების დღე. ჩერქეზთა ერთ-ერთი უნიშნულოვანესი ისტორიული თავგადასავალი თავგადასავალს იხსენებენ ხოლმე ამ დღეს. შესაბამისად, ტრადიციულად მაისის თვეში ჩვენი სახალხო უნივერსიტეტის მსმენელებს ჩვენ ყოველთვის ვთავაზობთ ლექციას ჩერქეზი ხალხის, მისი ისტორიის, მისი ძირითადი მახასიათებლების შესახებ. და დღესაც ბუნებრივია ჩვენ აი ამ პრინციპით ვიხემძღვანელებთ. ამჯერად კავკასიური სახლის სახალხო უნივერსიტეტის სტუმარი გახლავთ პროფესორი ბეჟან ხორავა. მე ამოვიკითხავ რამდენიმე სიტყვას, რამდენიმე წინადადებას მისი ბიოგრაფიიდან. ბატონი ბეჟანი გახლავთ ისტორიის დოქტორი, სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის ჰუმანიტარულ მეცნიერებათა ფაკულტეტის ასოცირებული პროფესორი. დაამთავრა ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სოხუმის ფილიალის ისტორია იურიდიული ფაკულტეტი ისტორიის სპეციალობით. იყო ივანე ჯავახიშვილის სახელობის ისტორიისა და ეთნოლოგიის ინსტიტუტის ასპირანტი, სადაც პროფესორ თამაზ ბერაძის ხელმძღვანელობით 1998 წელს დაიცვა საკანდიდატო დისერტაცია თემაზე: ოდიშ აფხაზეთის ურთიერთობა მე-18 საუკუნეებში. 1994 წლიდან მუშაობს ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სოხუმის ფილიალში ისტორიის ფაკულტეტზე, შემდეგ კი უკვე ჰუმანიტარულ მეცნიერებათა ფაკულტეტზე. 2010 წლიდან არის სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის ისტორიისა და ეთნოლოგიის ინსტიტუტის ერთ-ერთი ხელმძღვანელი. იკვლევს საქართველოსა და ჩრდილოეთ კავკასიის ხალხთა ისტორიის საკითხებს. არის 80-მდე ნაშრომის, მათ შორის 7 მონოგრაფიის ავტორი ქართულ, რუსულ, ინგლისურ და თურქულ ენებზე. ასე რომ დღეს ჩვენ ძალიან ასე კვალიფიციური სტუმარი ყავს, სტუმარი რომელიც საქართველოსა და ჩრდილოეთ კავკასიის ისტორიით წლებია დაინტერესებული გახლავთ და მე მგონია რომ საინტერესო ლექცია გველოდება წინ. და სანამ თქვენ გადმოგცემდეთ ბატონ ბეჟან სიტყვას, მანამდე მინდა ჩვენი პროექტის შესახებაც გითხრათ ერთ-ორი სიტყვა. კავკასიური სახლის სახალხო უნივერსიტეტი უკვე 13 წელია ფუნქციონირებს. ეს არის ერთგვარი კურსები, ერთგვარი სასწავლო ცენტრი, სადაც სხვადასხვა ფაკულტეტის სტუდენტები, სხვადასხვა პროფესიის ახალგაზრდები თვეში რამდენჯერმე ისმენენ ლექციებს, რომელთა მიზანია რომ მათ ზოგად განათლებას, ზოგადი ჰუმანიტარული ცოდნის ჩამოყალიბება შეუწყოს ხელი, რომ ხელი შეუწყოს მათ შორის თქვათ დემოკრატიული ღირებულებების გაღვივებას. მაგრამ ამ სახალხო უნივერსიტეტის მთავარი მიზანი მაინც არის ის, რომ ეს ხალხი, ჩვენი მსმენელები, დაინტერესდნენ ჩვენი რეგიონით, აქ მცხოვრები ხალხებით და მათი ბედისწერით. და გვისმენენ ჩვენ საქართველოს 11 რეგიონში და მას შემდეგ, რაც ონლაინ ფორმატში გადავიდა ჩვენი სახალხო უნივერსიტეტი, მსმენელები გვყავს ჩვენ საზღვარგარეთაც, მათ შორის შეერთებულ შტატებში, დიდ ბრიტანეთში, პოლონეთში, ისრაელში, გერმანიაში და მე მგონია მათაც მიწვდებათ თქვენი სიტყვა. ასე რომ დიდი მადლობა რომ დღეს ჩვენი სტუმარი ხართ და დიდი მადლობა რომ ამ არაჩვეულებრივად მნიშვნელოვან ხალხზე, კავკასიის ისტორიის ერთ-ერთ შემოქმედ ხალხზე, ჩერქეზებზე მოგვითხრობთ. გთხოვთ დაახლოებით 1 საათი გვაქვს ჩვენ ლექციისათვის. დიდი მადლობა ბატონო ლევან მოწვევისათვის. თქვენ შესავალ სიტყვაში აღნიშნეთ 21 მაისთან დაკავშირებით და მეც მინდა თავიდან ამ თარიღთან დაკავშირებით ორი-ორი სიტყვა ვთქვა. 21 მაისი კავკასიელი ხალხების ისტორიაში და განსაკუთრებით ჩერქეზი ხალხის ისტორიაში ერთ-ერთი ტრაგიკული თარიღია. 21 მაისს 1864 წელს გამოცხადდა რუსეთ-კავკასიის ომის დამთავრება და ამ ომის დამთავრებას მოყვა ჩერქეზების იძულებითი გადასახლება სამშობლოდან ოსმალეთის იმპერიაში. ეს იძულებითი გადასახლება
დეპორტაცია ჩერქეზი ხალხისა, მათთვის ძალიან ტრაგიკული მოვლენა არის და არამარტო მათთვის, არამედ სრულიად კავკასიისათვის. იმიტომ რომ ჩერქეზი ხალხი თავის სამშობლოში მხოლოდ 10% დარჩა. ესე იგი 90% იძულებული გახდა დაეტოვებინა მიწა-წყალი და ოსმალეთში გადასახლებულიყო, სადაც მათმა დიდმა ნაწილმა ჯერ ერთი ვერ ჩააღწია. გარკვეული პირობების გამო, ბუნებრივი პირობები იქნება თუ სხვა, ამის შესახებ ცოტა ქვემოთ ვიტყვი მე. მაგრამ ვინც ჩააღწია იქ რთული საცხოვრებელი პირობების გამო, ჯერ ერთი ძალიან ბევრი დაიღუპა, შემდეგ კიდევ დეეთნიზაციის პროცესი განიცადა ძალიან ბევრმა და ჩერქეზი ხალხის ტრაგედია გაგრძელდა უკვე ძალიან დიდი ხნის მანძილზე. როდესაც ფაქტობრივად მათი დიდი ნაწილი განადგურდა ფაქტობრივად. ხო და კიდევ ერთ ვიტყვი იმას, რომ ქართველმა ხალხმა და საქართველოს სახელმწიფომ გარკვეულწილად მხარდაჭერა გამოუცხადა ჩერქეზებს 2011 წელს, მორალური მხარდაჭერა გამოუცხადა ჩერქეზებს 2011 წლის 20 მაისს საქართველოს პარლამენტმა მიიღო დადგენილება ჩერქეზების ადიღი ხალხის სამშობლოდან იძულებით გასახლება შეაფასა გენოციდის აქტად და დღემდე საქართველო არის ერთადერთი სახელმწიფო სამწუხაროდ ერთადერთი სახელმწიფო რომელმაც ასეთი შეფასება მისცა ჩერქეზი ხალხის იძულებით დეპორტაციას თავისი სამშობლოდან. ეს მინდოდა დასაწყისში მეთქვა და ცოტა უფრო ქვემოთაც შევჩერდები ამ მოვლენაზე, ჩერქეზების დეპორტაციაზე. ახლა დავიწყოთ ჩერქეზების შესახებ საუბარი, არა? ეს ვაჟკაცი ხალხი, მეომარი ხალხი, ჩვენი მეზობლები უძველესი დროიდან ცხოვრობდნენ ჩვენს მეზობლად ჩრდილოეთ კავკასიაში. მათი განსახლების არეალი ხშირად იცვლებოდა, მაგრამ ძირითადად შავი ზღვის სანაპიროებიდან მდინარე ყუბანამდე, ყუბანის სათავეებამდე, ყუბანის და მდინარე თერგამდე ტერიტორიაზე ცხოვრობდნენ. ესე იგი, ჩერქეზები ცხოვრობდნენ მდინარე თერგის აუზში, ცენტრალურ კავკასიაში და დასავლეთ კავკასიაში. ყუბანიდან, მდინარე ყუბანის მარცხენა ნაპირიდან კავკასიონის ქედამდე ტერიტორიაზე, აგრეთვე შავი ზღვის სანაპირო ზოლში. ჩერქეზები იყოფოდნენ ეთნოგრაფიულ ჯგუფებად და საკმაოდ მრავალრიცხოვანნი იყვნენ. დავასახელებ ძირითად ეთნოგრაფიულ ჯგუფებს, იმიტომ რომ ძალიან ბევრნი იყვნენ მართლაც ესენი და საუკუნეების განმავლობაში ზოგჯერ ხდებოდა მათი შერწყმა სხვა ეთნოგრაფიულ ჯგუფებთან. ძირითადი ეთნოგრაფიული ჯგუფები ასეთი იყო: აბაძეხები, ბჟედუღები, ბესლენეები, გუაე, ნათხვაჯები, შაფსუღები, თემირგოელები, ეგერუყაები, ხათუყაელები და ყაბარდოელები, ჟანაელები, კიდევ ხეგაკები, რომლებიც ჟანაელები და ხეგაკები მაგალითად ადრე გაქნენ ისტორიის ასპარეზიდან მე-19 საუკუნეში შეერწყნენ მონათესავე ეთნიკურ ჯგუფებს. ანუ ეს დაახლოებით იგივე ამბავია, რომ აი ქართველები რო ვიყოფით კახელებად, იბერლებად და დიახ, მართალი ბრძანდებით. ჩერქეზები მეტყველებდნენ და მეტყველებენ ჩერქეზულ ენაზე და ჩერქეზული ენის დიალექტებზე. ჩერქეზული ენა განეკუთვნება იბერულ კავკასიურ ენათა ოჯახის ჩრდილო-დასავლურ აფხაზურ ადიღურ ენათა ჯგუფს. დღეს ჩერქეზები დაყოფილი არიან ფაქტობრივად სამ ნაწილად და ეს დაყოფა ფაქტობრივად მოდის რუსეთის იმპერიის დროიდან, მაგრამ განსაკუთრებით ეს ამ დაყოფას ხელი შეუწყო საბჭოთა რუსეთის ხელისუფლებამ, რომელიც ჩვეულებრივ იმპერიულ პოლიტიკას აგრძელებდა, მეფის რუსეთის იმპერიულ პოლიტიკას, დაკავიდა იბატონე, დაეკუცმაცებინა ხალხები და ასე ჩაეყლაბა ეს ხალხები თანდათანობით და დღეს ჩერქეზები დაყოფილი არიან ფაქტობრივად სამ ეთნოსად: ყაბარდოელები, ადიღეელები და ჩერქეზები. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს ერთი ხალხია, თავიანთ თავს უწოდებენ ადიღეს და ჩერქეზებს და გარდა ამისა უწოდებენ იმ ეთნოგრაფიული ჯგუფის სახელს, რომელსაც ისინი მიეკუთვნებიან: ყაბარდოელები და ჩერქეზები, ადიღები, ერთი ხალხია უბრალოდ.
ახლა რაც შეეხება მათი კავშირები საქართველოსთან, ამაზეც მინდა ორიოდე სიტყვით შევჩერდე. ქართულ საისტორიო წყაროებში შუა საუკუნეებიდან იხსენიებიან და ქართველებთან, ქართულ სახელმწიფოსთან ძალიან მჭიდრო, ქართულ სახელმწიფოს ძალიან მჭიდრო ურთიერთობა ჰქონდა ჩერქეზებთან. ადრე შუა საუკუნეების და განვითარებული შუა საუკუნეების წყაროებში ისინი იხსენიებიან როგორც კავკასიანნი. აგრეთვე შემდეგ პერიოდში მაგალითად ჯიქების კრებითი სახელის ქვეშ იხსენიებიან, ჯიქების კრებითი სახელის ქვეშ. მოგვიანებით უკვე მე-16 საუკუნიდან ქართულ საისტორიო წყაროებში ჩდება სახელი ჩერქეზი, თუმცა ჩერქეზეთი და ჩერქეზი აი მე-16 საუკუნიდან ეწოდებოდა ყაბარდოს და ყაბარდოელს აღნიშნავდა, იმიტომ რომ ქართულ პოლიტიკურ ერთეულებს მჭიდრო ურთიერთობა ჰქონდათ, განსაკუთრებით მჭიდრო ურთიერთობა ჰქონდათ ყაბარდოსთან და ყაბარდოელებთან. რაც შეეხება მე-16 საუკუნე ვახსენე და ძალიან ცუდი ამბები დატრიალდა კავკასიის თავზე და მათ შორის ჩერქეზების თავზე მე-16 საუკუნიდან. თუ წინათ დამპყრობლებს დაუშვათ, მონღოლები იქნებოდა, თემურლენგი იქნებოდა, გადაურჩნენ ეს კავკასიელი ხალხები, აგრეთვე თურქი, ოსმალები, ძალიან დიდი დარტყმა მიაყენა რუსეთის იმპერიამ. მე-16 საუკუნეში რუსეთის იმპერია ძალიან ჭიდროდ მიუახლოვდა კავკასიას, იმიერ კავკასიას. მე-16 საუკუნეში ივანე მრისხანემ ყაზანისა და ასტრახანის სახანოები დაიპყრო და კასპიის ზღვის ჩრდილოეთ სანაპიროებს ძალიან მიუახლოვდა და თერგისპირეთს მიუახლოვდა. ამის შემდეგ მე-16 საუკუნეში ჩაიდგა მდინარე თერგზე რუსული ციხესიმაგრეები. მე-17 საუკუნეში რუსეთს არ ეცალა კავკასიისათვის, მაგრამ მე-17 საუკუნის მიწურულსა და მე-18 საუკუნის დასაწყისში პეტრე პირველის მიერ განხორციელებულმა ღონისძიებებმა აჩვენა უკვე მთელ იმდროინდელ სამყაროს, რომ რუსეთი ემზადებოდა კავკასიის დასაუფლებლად. მე-17 საუკუნის მიწურულსა და მე-18 საუკუნის დასაწყისში რამდენიმე ექსპედიცია მოეწყო რუსეთის ჯარის ნაწილების მიერ ყუბანისპირეთში, აზოვისპირეთი და შავი ზღვის ჩრდილო-აღმოსავლეთი სანაპირო და ყუბანისპირეთში, სადაც ჩერქეზები ცხოვრობდნენ. სხვადასხვა მე-18 საუკუნეში ჩერქეზების წინააღმდეგ ექსპედიციაში მონაწილეობდა და ერთ-ერთი საექსპედიციო კორპუსის ხელმძღვანელი იყო ცნობილი რუსი სარდალი ალექსანდრე როვიც. მე-18 საუკუნის აი 30-იანი წლებიდან რუსეთის პოლიტიკაში მიზანმიმართულად დადგა ჩრდილოეთ კავკასიის დაკავების საკითხი. და რატომ დადგა მე-18 საუკუნის 30-იანი წლებიდან? საქმე იმაში გახლავთ, რომ ძალიან მჭიდრო ურთიერთობა ჩამოყალიბდა ქართულ პოლიტიკურ ერთეულებთან და რუსეთს თავისი ზრახვები ჰქონდა კავკასიაში და საქართველოსთან მიმართებაში, ქართულ პოლიტიკურ ერთეულებთან მიმართებაში და ისე მოხდა რომ როდესაც მე-18 საუკუნის მიწურულს და მე-19 საუკუნის დასაწყისში ქართული პოლიტიკური ერთეულები რუსეთის იმპერიის შემადგენლობაში აღმოჩნდა, ჩრდილოეთ კავკასია ჯერ კიდევ დაპყრობილი არ იყო. აქედან გამომდინარე რუსეთს, რომელიც აქტიურობდა მე-18 საუკუნის დასაწყისში ამ ჩრდილოეთ კავკასიაში, საკმაოდ ბარიერი ჰქონდა ჩრდილოეთ კავკასიის მხრივ საქართველოსთან და ქართულ პოლიტიკურ ერთეულებთან ურთიერთობისათვის. ერთადერთი საკომუნიკაციო საშუალება თერგის ხეობით, არაგვის ხეობით ხორციელდებოდა კავშირი იმასთან, საქართველოსთან და ქართულ პოლიტიკურ ერთეულებთან. და რუსეთი ამ მე-18 საუკუნის 20-იანი, 30-იანი წლებიდან აქტიურად ზრუნავს ჩრდილოეთ კავკასიის დაპყრობისათვის.
რათა ეს ბარიერი გაქრეს და პირდაპირ ურთიერთობები დამყარდეს? სამხრეთისაკენ, ესე იგი ინდოეთისაკენ, ოსმალეთისაკენ წინსვლის წინსვლას იმაშება რუსეთი აპირებს და ამისათვის ბუნებრივია მთავარი არის კავკასიის დაპყრობა. 30-იან წლებში, მაგალითად, ასეთი 1725 წელს მოხდა რუსეთის მიერ თერგისპირეთში დაკავება ტერიტორიებისა, სადაც გამაგრებული ადგილების შექმნას შეუდგა. გრძელდებოდა ეს რუსეთის მცდელობა ჩრდილოეთ კავკასიაში ციხესიმაგრეების აგებისა და 1763 წელი არის, 18 საუკუნის მეორე ნახევარი, ძალიან მნიშვნელოვანი რამ მოხდა. 1763 წელს რუსებმა მოზდოკის ციხესიმაგრე დააარსეს, რომლის სადაც ჩადგა რუსული გარნიზონი. ეს მოხდა ყაბარდოელები დასახლებულ ტერიტორიაზე და ყაბარდოელები წინ აღუდგნენ რუსეთის სახელმწიფოს მცდელობას, რომ მათი ტერიტორიები დაეპყრო. ამას მოყვა წინააღმდეგობები ყაბარდოელებსა და რუსეთის ჯარის ნაწილებს შორის. ეს წინააღმდეგობები გაღრმავდა, რომელიც გადაიზარდა კავკასიურ ომში. 1763 წლიდან იწყება დიდი კავკასიური ომი, რომელიც დიდი ხნის განმავლობაში მეფის რუსეთის დროს და შემდეგაც საბჭოთა პერიოდის განმავლობაში ცნობილი იყო როგორც კავკასიის ომი. თუმცა საბჭოთა ხელისუფლების ბოლო წლებში, აი 80-იანი წლებიდან, უკვე მისი დეფინიცია შეიცვალა, სახელწოდება შეიცვალა და უფრო ზუსტი სახელწოდება დამკვიდრდა ამ ომისა, რუსეთ-კავკასიის ომი. და ამ რუსეთ-კავკასიის ომის შემადგენელი ნაწილი არის ჩრდილო-აღმოსავლეთ კავკასიაში შამილისა და დაღესტნელებისა და ჩეჩნების ბრძოლა რუსეთის იმპერიის წინააღმდეგ, თავიანთი თვითმყოფადობისა და დამოუკიდებლობის შენარჩუნებისა და დაცვისათვის, და ამ ომის შემადგენელი ნაწილია ჩერქეზი ხალხის ბრძოლა რუსეთის იმპერიის წინააღმდეგ თავისი თვითმყოფადობისა და თავისი დამოუკიდებლობის შენარჩუნებისათვის. ესე იგი, ეს ომი 1763 წელს დაიწყო, რუსეთ-კავკასიის ომი, ჩვენც ასე მოვიხსენიოთ ის, და დასრულდა, როგორც ვთქვით, 1864 წელს. ესე იგი, 100 წლის განმავლობაში გრძელდება ეს ომი. ომი მიმდინარეობდა ცვალებადი, აი უპირატესობით, ვერ ვიტყვი, უბრალოდ იმისი თქმა მინდა, რომ რუსეთის ინტერესი ჯერ თავდაპირველად კი ორივე მხარეზე, ჩრდილო-აღმოსავლეთ კავკასიაში და ჩრდილო-დასავლეთ კავკასიაში, ან ცენტრალურ კავკასიაში წარმოებდა შეტევას, მაგრამ რუსეთის ინტერესები იცვლებოდა გარკვეულწილად. თავდაპირველად ყაბარდოს დაპყრობა გახდა მისი მთავარი ინტერესი, შემდეგ გადაინაცვლა ინტერესმა ჩრდილო-აღმოსავლეთ კავკასიაში და იქ მიურიდიზმის წინააღმდეგ ბრძოლა, ზოგადად შამილისა და თუ სხვა იმამების წინააღმდეგ და ჩეჩნებისა და დაღესტნელების წინააღმდეგ ბრძოლა. და 1859 წლის აგვისტოში, როდესაც რუსეთმა გამარჯვებით დაამთავრა ჩრდილო-აღმოსავლეთ კავკასიაში ეს ომი, ამის შემდეგ რუსეთის არმიის ძირითადი ნაწილები გადასროლილი იქნა ჩრდილო-დასავლეთ კავკასიაში ჩერქეზების წინააღმდეგ საბრძოლოდ. მაგრამ ამ რუსეთ-კავკასიის ომთან დაკავშირებულია კიდევ ბევრი სხვა პერიპეტიები, კონკრეტულად რუსეთის ბრძოლა ზოგადად კავკასიაში დამკვიდრებისათვის, რასაც დიდ წინააღმდეგობას უწევდა ოსმალეთის იმპერია და დიდ წინააღმდეგობას უწევდა სპარსეთი. აქედან გამომდინარე, ამ ომს თან ახლდა ასევე რუსეთის ბრძოლა ოსმალეთის იმპერიის წინააღმდეგ, რამდენიმე ომი, აი 18 საუკუნეში, 19 საუკუნეში რამდენიმე ომი და გარდა ამისა რუსეთ-სპარსეთის ომები კიდევ. აი ძალიან რთული პოლიტიკური სიტუაცია ამ კავკასიის დაპყრობისათვის ბრძოლაში რუსეთ ძალიან დიდი მართლაც სისხლის ღურა დაჭირდა და ძალიან დიდი ადამიანური და მატერიალური რესურსების გაღება დაჭირდა. უღირდა დროც, რა თქმა უნდა, დროც. მარტო ეს ომი 100 წლის განმავლობაში გრძელდებოდა და კიდევ ამის გარდა, კიდევ სანამ 1763 წლამდე, თქვით 18 საუკუნის დასაწყისში მეთქი, სუვოროვის იქნებოდა თუ აპრაქსინის ესენი ექსპედიციები, ყველა ფერზე სამწუხაროდ დღეს ვერ ვისაუბრებთ დროის სიმცირის გამო, მაგრამ რაღაც
რო შევჯერდეთ რაღაც რაზეც ვისაუბრეთ. აი მაგალითად 1763 წლის შემდეგ რო ავიღოთ უბრალოდ ორიენტირად რუსეთის საომარი ექსპედიციები, როდესაც ყაბარდოს დასაპყრობად წარიმართა, ყაბარდოელები მედგარ წინააღმდეგობას უწევდნენ, მაგრამ ბუნებრივია უზარმაზარ რუსეთის სახელმწიფოს ყაბარდოსთან შედარებით. წინააღმდეგობას ვერ გაუწევდნენ. თქვით, რომ ყაბარდოელები ცხოვრობდნენ თერგის მარჯვენა და მარცხენა ნაპირზე, თერგიდან სუნჯამდე ტერიტორიაზე და თერგიდან ყუბანამდე ტერიტორიაზე ცხოვრობდნენ ყაბარდოელები. საკმაოდ მრავალრიცხოვანი იყვნენ. მათი მეურნეობის ძირითადი სფერო დარგი იყო მიწათმოქმედება და მესაქონლეობა. განსაკუთრებით ყაბარდო გამოირჩეოდა მეცხენეობის განვითარებით და ყაბარდოული ჯიშის ცხენი საკმაოდ ცნობილი იყო მაშინ და საკმაოდ გონი დღემდე ცნობილი არის მათი ცხენეობა. დიახ, დღემდე ეწევიან ამ საქმეს. მეცხენეობა ძალიან არის განვითარებული და დღემდე ეწევიან ამ საქმეს. დიახ, ესე იგი ექსპედიციები მიმდინარეობდა ყაბარდოელების წინააღმდეგ, აიძულებდნენ ყაბარდოელებს, რომ მთებს შეფარებოდნენ. შემდეგ ყაბარდოელები გავიდოდა ეს საექსპედიციო კორპუსი, ჩამოვიდოდნენ, ეწეოდნენ თავიანთ მიწათმოქმედებას, მეურნეობას მიყობდნენ ხელს, ისევ მოვიდოდნენ ეს რუსეთის ჯარის ნაწილები და ისე იფიქრობდნენ. მაგრამ ერთი რაღაცა არის, აი რუსეთის პოლიტიკაში მნიშვნელოვანი, რაც ამ 30-იანი წლებიდან დაიწყო. ეს არის თქვით თერგზე ციხესიმაგრეები ჩადგეს მეტკი. ერთ-ერთი პირველი იყო მოზდოკის ციხესიმაგრე, რომელიც სამხრეთ კავკასიასთან ურთიერთობისათვის ძალიან მნიშვნელოვანი რამ იყო. აი, როდესაც ქართული პოლიტიკური ერთეულების ელჩობები მიემართებოდნენ რუსეთში, ყაბარდოს გზით მიდიოდნენ ისინი და მოზდოკი იყო ერთ-ერთი ციხესიმაგრე, სადაც აი ხვდებოდნენ რუსეთის წარმომადგენლები, შემდეგ ჩადიოდნენ ასტრახანში და შემდეგ მიდიოდნენ უკვე პეტერბურგი იქნებოდა თუ მოსკოვი იქნებოდა. მოზდოკი მნიშვნელოვანი იყო. და ამ მოზდოკის გაყოლებაზე, თერგის გაყოლებაზე ზოგადად ვოლგის შესართავიდან დაწყებული დაიწყეს ციხესიმაგრეების აგება. და ამ ციხესიმაგრეებში ხისგან იყო ძირითადად ეს ციხესიმაგრეები, ტყეს ჩეხავდნენ, ტყე ძალიან უსიერი ტყეები იყო იქ, ჩეხავდნენ ტყეებს და აგებდნენ ციხესიმაგრეებს, სადაც რუსული ჯარის ნაწილების გარდა ცალკეულ ციხესიმაგრეებში იდგა კაზაკების გარნიზონები. კაზაკებს რუსეთის ხელისუფლება იყენებდა მოსაზღვრე ტერიტორიების დასაპყრობად. ეს პოლიტიკა სწორედ ივანე მრისხანის დროიდან წარიმართა და ძალიან დიდი წვლილი მიუძღვით კაზაკებს ივანე მრისხანის დროს დასავლეთ ციმბირის დაპყრობაში, აღმოსავლეთ ციმბირის დაპყრობაში და შემდეგ შორეული აღმოსავლეთის დაპყრობაში, ერმაკის ლაშქრობები მაგალითად დასავლეთ ციმბირში და ასე შემდეგ და იგივე კავკასიის დასაპყრობად აქტიურად იყენებდა კაზაკებს. და ამ თერგიდან მოყოლებული მდინარე ყუბანამდე და ყუბანის გაყოლებით ციხესიმაგრეების ჯაჭვი გამართა მე-18 საუკუნის 30-იანი წლებიდან, აი მე-18 საუკუნის მიწურულამდე. ზოგიერთ ციხესიმაგრეს დავასახელებ, რომელიც ასე თუ ისე მაყურებლისთვის, ჩვენი მსმენელებისათვის კარგად არის ცნობილი, აი მოზდოკი ვახსენე, გროზნა, კიდევ დღევანდელი გროზნო, ლაბინსკაია მაგალითად, გეორგიევსკის ციხესიმაგრე, რომელიც 1767 წელს აიგო, თერგის პირეთში აიგო 1784 წელს ვლადიკავკაზი. თვითონ სახელწოდება ძალიან მნიშვნელოვანია, რა შინაარსდებდა რუსეთის ხელისუფლება ამ ციხესიმაგრეში. ვლადიკავკაზ და კავკასიის დასაპყრობად რო ემზადებოდა ეს ნათლად ჩანს ამ სახელწოდებაში და ეს ციხესიმაგრე აიგო სწორედ საქართველოსთან ურთიერთობისათვის, რომ ეს ჯაჭვი არ გაწყვეტილიყო თერგის ხეობაში. ხოლო რაც შეეხება აზოვის ზღვიდან და შავი ზღვიდან მოკიდებული ამ კასპიის ზღვამდე ციხესიმაგრეები მე-18 საუკუნის მიწურულს გაერთიანეს ერთ საკორდონო ხაზში, რომელსაც კავკასიის საკორდონო ხაზი ეწოდა, გამაგრებული საკორდონო ხაზი, რომელიც მიჯნავდა რუსეთის ტერიტორიებს დაუპყრობელი ჩრდილოეთ კავკასიისაგან. ამ ციხესიმაგრეებიდან მე იმაზე ვლადიკავკაზზე გადავედი და ერთ სიტყვით კიდევ ეკატერინოდარი მაგალითად
შემდეგ დროინდელი კრასნოდარი საკმაოდ მნიშვნელოვანი სიმაგრე იყო დიდი ხნის განმავლობაში რუსეთის სამხედრო ბაზა, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სამხედრო ბაზა კავკასიის დაპყრობისათვის. აი საკორდონო ხაზი, როგორც ვთქვით, 30-იანი წლებიდან 80-იანი წლების მიწურულამდე, მე-18 საუკუნის მიწურულამდე იქმნება ციხესიმაგრეები და როგორც ვთქვით, გააერთიანეს ერთი მართველობის ქვეშ, კავკასიის საკორდონო ხაზი. გარდა იმისა, რომ ის კავკასიელი მთიელების სამფლობელოებისაგან რუსეთის სამფლობელოებს მიჯნავდა, გარდა ამისა ის იყო მძლავრი ფორპოსტი, რომელიც შემდეგ უნდა გამხდარიყო მტკიცე დასაყრდენი რუსეთის წინსვლისათვის კავკასიის დასაპყრობა და ასეც მოხდა. ფაქტობრივად თან ალყაში აქცევდნენ იქ მცხოვრებ ხალხებს, მათ შორის ჩერქეზებს. ისე აქცევდნენ, ამ შემთხვევაში ჩერქეზებზე საუბრობთ, მაგრამ ძალიან დიდი ბარიერი შეუქმნა მან ჩეჩნებსა და დაღესტნელებს. მათ მოესპოთ ამ ჩერქეზებსაც, ჩეჩნებსაც, დაღესტნელებსაც, თქვი რომ მათი ყაბარდოელების ერთ-ერთი ძირითადი საქმიანობა იყო მეთქი მესაქონლეობა და ესე იგი საძოვრებზე გასასვლელი მოუსპო ამ საკორდონო ხაზებმა. დაცული იყო მტკიცედ კაზაკთა გარნიზონების მიერ და ეს ციხესიმაგრეები 25-30 კილომეტრის მანძილზე იყო, მაგრამ მათ შორის იყო ასევე ცალკეული სიმაგრეები და ცალკეული საგუშაგოები, რომელსაც სადაც კაზაკები ცხოვრობდნენ, კაზაკთა სტანიცები იყო. და საინტერესო იქნება ალბათ ჩვენი მკითხველებისათვის, რომ მხატვრულ ლიტერატურაში, მაგრამ მაგალითად ძალიან კარგად არის ეს საკითხები ასახული, მაგალითად იგივე ლევ ტოლსტოის კავკასიურ მოთხრობებში, იგივე კაზაკები, მისი შესანიშნავი მოთხრობა და კიდევ ერთი მოთხრობა შემიძლია დავასახელო ასეთი: ტყის ჩეხვა. რუსები როგორ ეწეოდნენ ტყის ჩეხვას სპეციალურად ერთი მიზნით, რომ ამ კავკასიელი მთიელებისათვის მოესპოთ დასაყრდენი კავკასიური ტყეების, კავკასიის ტყეების სახით. ესე იგი მე-18 საუკუნის ამ 30-იანი 80-იანი წლები განმავლობაში მიმდინარეობდა ექსპედიციები ჩრდილო-დასავლეთ კავკასიაში, ხოლო ჩრდილო-აღმოსავლეთ კავკასიაში ფართო მასშტაბიანი ომი მიმდინარეობდა ჩეჩნეთ-დაღესტნის წინააღმდეგ. ამ ომის მსვლელობაში, როგორც ვთქვით, იყო რაღაც ეტაპები შეტევის გააქტიურების ჩერქეზების წინააღმდეგ ან შესუსტებისა გარკვეულწილად, როდესაც ჩრდილო-დასავლეთ კავკასიაში შეტევები რუსეთის ჯარისნაწილებისა სუსტდებოდა, იმავდროულად ძლიერდებოდა ჩრდილო-აღმოსავლეთ კავკასიაში. ერთი საინტერესო გარემოება არის კიდევ ჩვენ ყურადღების მიღმა დაგვრჩა შავი ზღვის სანაპირო ზოლი, სადაც ცხოვრობდნენ ჩერქეზული მოდგმის ეთნოგრაფიული ჯგუფები, რომლებიც დავასახელე აი ყუბანის შესართავთან ხეგაკები და ჟანაელები, რომლებიც აი 30-იან წლებში ეპიდემიების გამო თუ რუსეთის ჯარის ნაწილების მათ წინააღმდეგ ლაშქრობების გამო იმდენად შემცირდნენ, რომ მონათესავე ეთნოგრაფიულ ჯგუფებს შეერწყნენ. მათ სამხრეთით ცხოვრობდნენ ნათხვაჯები და შაბსუღები, საკმაოდ მრავალრიცხოვანი ეთნოგრაფიული ჯგუფები. აი შაბსუღების სამხრეთით ცხოვრობდნენ უბიხები და შემდეგ უკვე უშუალოდ საქართველოს მეზობლად ჯიქები ცხოვრობდნენ. იმავდროულად, ესე იგი მე-18 საუკუნის 30-იანი 80-იანი წლები ვახსენე, როდესაც ყუბანის გაყოლებაზე სიმაგრეებს აგებს რუსეთის ხელისუფლება და შავი ზღვის სანაპირო ზოლში მე-19 საუკუნეში მიმდინარეობს ასევე შავი ზღვის სანაპირო ზოლში მიმდინარეობს ციხესიმაგრეების აგება და იქ რუსული გარნიზონების დამკვიდრება. მაგრამ შავი ზღვის სანაპირო ზოლში რუსეთის ხელისუფლების დამკვიდრებას გარკვეულ პერიოდამდე ხელს უშლიდა ოსმალეთის იმპერია. 1828 წელს რუსეთმა და 28-29 წლების ომში დაამარცხა ოსმალეთის იმპერია და აი შავი ზღვის სანაპირო ზოლი ოფიციალურად გადავიდა რუსეთის ხელისუფლების ხელში, ოსმალეთს შორის ხელშეკრულებით, მაგრამ ეს ტერიტორია დასაპყრობი ჰქონდა რუსეთს. ოსმალეთმა ოფიციალურად ცნო მის შემადგენლობაში, მაგრამ ადგილობრივი ხალხები ეწინააღმდეგებოდნენ. ბუნებრივია და
1828 წელს რუსეთმა ანაპის ციხესიმაგრე დაიკავა და შემდეგ უკვე დაიწყო შავი ზღვის სანაპირო ზოლში ციხესიმაგრეების ჩადგმა. მაგალითად, ასეთი ადლერის კონცხზე სვიატოვო დუხა სიმაგრე, ასეთი სიმაგრე ნოვოტროიცკოე, ლაზარევსკოე, რაევსკოე, ველიამინოვსკოე, კონსტანტინოვსკოე, დღევანდელი ნოვოროსიისკის მახლობლად, კაბარდინსკოე, ასეთი სიმაგრეები და რუსეთის ხელისუფლება აქ იკიდებდა ფეხს და ამ სიმაგრეებს იყენებდა შემდეგ იქ მცხოვრები ხალხების წინააღმდეგ საბრძოლოდ. გადიოდნენ ამ ციხესიმაგრეებიდან ექსპედიციები, უტევდნენ, მარცხებდნენ ამ კავკასიურ მთიელებს, რომლებიც შეიარაღების მხრივ იქნებოდა თუ რაოდენობის მხრივ დიდად ჩამორჩებოდნენ. გასაგებია, რუსეთის ძალებს და რუსეთის საშუალებებს წინააღმდეგობას ვერ გაუწევდნენ, ბუნებრივია, ხო? 1816-17 წლიდან ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა მოხდა რუსეთის სამხედრო ტაქტიკაში. საქმე ის არის, რომ მაშინ დასრულდა, ან ახალი დასრულებული იყო სამამულო ომი, რუსეთის სამამულო ომი საფრანგეთის ნაპოლეონის წინააღმდეგ. რუსეთის ჯარის ნაწილები დაბრუნდნენ ევროპიდან. კავკასიის მთავარმართებლად 1816 წელს დაინიშნა ცნობილი სარდალი ალექსი ერმოლოვი. და ალექსი ერმოლოვმა სხვანაირად შეხედა კონკრეტულად კავკასიის ომის წარმოების პრაქტიკას. გადაწყვიტა სამხედრო ექსპედიციების, რომელსაც შედეგი არ მოსდევდა, ნაცვლად შემოეღო ასეთი რამ: დაიკავებდნენ რუსეთის ჯარის ნაწილები და კაზაკები რაღაც ტერიტორიას, იქ დამაგრებულიყვნენ. ამ ალექსი ერმოლოვის ეს ხაზი ტარდებოდა, ეს პოლიტიკა ტარდებოდა კავკასიელი ხალხების მიმართ განსაკუთრებული შეუბრალებლობით და სისასტიკით. ესე იგი, დაამარცხებდნენ კავკასიელ მთიელებს, აიძულებდნენ დაეტოვებინათ მათი სამკვიდრო ტერიტორია და იმ ადგილებს იკავებდნენ, სახდებოდნენ კაზაკები და რუსის ჯარის ნაწილები ჩადგებოდნენ იმ ტერიტორიაზე. მაგრამ 30-იან წლებში, ამ ალექსი ერმოლოვის დროს და შემდეგაც პასკევიჩის დროს, იყო ერთი ასეთი სარდალი. ეს იყო ალექსი ველიამინოვი, რომელიც საქართველოს ისტორიაშიც მეტწილად კარგად არის ცნობილი და თბილისის ერთ ქუჩას დღემდე ისე ხალხში ამ ველიამინოვის ქუჩას უწოდებენ, თუმცა სხვა სახელი ჰქვია. დადიანის სახელი, შალვა დადიანის ქუჩა, ხო? და დღემდე მაინც ხალხში მაინც დარჩა ეს ხსოვნა ველიამინოვისა. ალექსი ველიამინოვმა შეიმუშავა მთიელების წინააღმდეგ ბრძოლის ახალი სტრატეგია და ახალი ტაქტიკა, რაც მდგომარეობდა რუსულ ტერმინს ვიხმარდა, შემდეგ უკვე გამომარტა ეს რუსული ტერმინი, ნათლად გამოხატავს, რა ვიცი, ალბათ იმ სისასტიკეს და შეუბრალებლობას, რასაც რუსეთის ხელისუფლება და სამხედრო ადმინისტრაცია იჩენდა ზოგადად კავკასიის მიმართ. ვიჟნაე ზემლა, გადაბუგული, გადამწვარი მიწა. ალექსი ერმოლოვის ტაქტიკისაგან იმით განსხვავდებოდა ველიამინოვის ტაქტიკა, რომ თავის მოხსენებით ბარათში მან დაწერა: ეს კარგია, რომ ტერიტორიებს ვართმევთ მთიელებს და იქ სახლდებიან კაზაკები, იკავებენ იმ ტერიტორიებს, მაგრამ ეს ომი 30 წლის განმავლობაში გასწევს, გაგრძელდება ასეთი ტაქტიკით. ამიტომ მე გთავაზობთო ასეთ რაღაცას, რომ დაკავებული რუსეთის ექსპედიციები შევიდნენ ტერიტორიაზე, გადაბუგონ, გაანადგურონ სახნავ-სათესი, ნათესები, უბრალოდ ნათესები გაანადგურონ. ეს იქნება 5 წლის განმავლობაში განუწყვეტლივ ყოველ შემოდგომაზე რუსეთის ჯარის ნაწილები უნდა შევიდნენ, უნდა გაანადგურონ ნათესები, რომელიც საშუალებას არ მისცემს მთიელებს გადარჩენისა და 5 წელიწადში ისინი დამორჩილდებიან რუსეთის ხელისუფლებასო. რუსეთის ხელისუფლება, უმაღლესი სამხედრო ადმინისტრაცია და პოლიტიკური ხელისუფლება დათანხმდა ამას და ალექსი ველიამინოვიც ამ გზას ადგა, ამ ტაქტიკას ადგა 33 წლიდან, 1833 წლიდან და შემდეგ უკვე სხვებიც ამ ტაქტიკას ახორციელებდნენ.
და ჩვენ რატო გვიყვარს ეს კაცი, ეგეც რო ვთქვათ? Да кучас да рагац сахинглес радо ეძახით მის სახელს. თბილისი, თბილ მოიხსენებათ, თბილისი იყო ამიერკავკასიის პოლიტიკური ცენტრი. აქიჯდა ერმოლოვიც, აქიჯდა მთავარი штаბის უფროსი იყო კავკასიის корпуსის ალექსიელი, ალექსი ვილიამინოვი და მისი სახელი ერქვა ამ ქუჩას და შემოჭა მეხსიერებას ისევე როგორც გოლოვინის პროსპექტი, რუსთაველს კი ხმარობდნენ, კაი დიდხანს, ან პლეხანოვის პროსპექტი და ასე უბრალოდ აი ძველი სახელები. მეტი არაფერი, სიყვარულით ნამდვილად არაფერი და ნამდვილად არ იწევს და არც იწევდა სიყვარულს უბრალოდ აი თავისი სისასტიკით დაუნდობლობით. დაუნდობლობით და ეს ბრძოლა აი ეს სისასტიკით დაუნდობლობით იყო გამორჩეული რუსი სარდლებისაგან. მაგალითად ვიტყვი ეს გრიგორი ზასი იყო ასეთი რუსი გენერალი, რომელმაც თავისი ბანაკი სიახლოვეს იმისათვის რომ დაეშინებინა კავკასიელი მთიელები, ჩერქეზები ამ შემთხვევაში იმაზე მასარზე წამოგებული თავები, მოჭრილი თავები აღმართა, რომ ყველასათვის ენახვებინა რომ ასე მოექცეოდა რუსეთის ხელისუფლება მათ თუ არ დამორჩილდებოდნენ ისინი. ესე იგი ერთი მხრივ შიშის ფაქტორს ნერგავდა ამით. აბა წარმოიდგინეთ ფსიქოლოგიური ტერორი რომ დიახ და სურათებიც არის შემორჩენილი იმისი რომ აი მასარზე თავები ადამიანების თავები და ნუ არ ვიცი ახლა რამდენად ესთეტიკურად ის რა ესთეტიკა შეიძლება ამას კონდეს არა ან ყოველდღე ასეთ სანახაობას რო უყურებ და თვითონ ის რუსი ჯარისკაცები ან გენერალი არ ვიცი ახლა რამდენად ნორმალური აი რა გავლენა მოახდინა ამ რუსულმა სტრატეგიამ ამ ციხესიმაგრეების ში მოქცევის, ალყის შემოქცევის ამ ხალხისთვის საწოვრები წაართვეს თქვენ ბრძანეთ, უკვე გადავიდეს ველიამინოვი ნათესების განადგურებაზეც. აი ამან რა ბედი მოუტანა ჩერქეზებს მე-19 საუკუნეში უკვე. მე ვთქვი ჩემი საუბრის დასაწყისში, რომ მეომარი ხალხი იყო მეთქი და ეს გამოჩნდა იმაშიც, რომ მიუხედავად ასეთი შევიწროებისა, მიუხედავად რუსეთის უზარმაზარი იმპერიის წინააღმდეგ ბრძოლისა, აი 100 წლის განმავლობაში გრძელდებოდა ეს ომი, 100 წლის განმავლობაში და თითქმის შიშველი ხელებით ებრძოდნენ აი კავკასიელი მთიელები ზარბაზნებითა და რა ვიცი მძიმე ტექნიკით შეიარაღებულ რუსეთის ჯარს და 100 წლის განმავლობაში გაგრძელდა ეს ომი. მაგრამ საბოლოოდ მაინც ცოტა დასასრულისაკენ რო წავიდეთ, რუსეთის ხელისუფლებამ ამ ტაქტიკით, ერთი ტაქტიკა იქნება თუ მეორე ტაქტიკა იქნება, აიძულა ჩერქეზები მთებისაკენ, თანდათანობით აიძულებდა მთებისაკენ წასულიყვნენ, მთებს შეფარებოდნენ. ესე იგი ყუბანიდან მიმდინარეობდა შეტევა მთების სიღრმეში და ტყეების ჩეხვა მიმდინარეობდა პირდაპირ მნიშვნელობით, რომ გზები გაეყვანათ იქ ადვილად ხელმისაწვდომი ყოფილიყო ეს ჩერქეზული ეთნოგრაფიული ჯგუფები რუსეთის ჯარის ნაწილებისათვის და იმავდროულად მიმდინარეობდა ამ ტყეებიდან მათი გამოდევნა დაიწყო უკვე. გამოდევნა და შავი ზღვის სანაპიროსაკენ მათი განდევნა და შემდეგ ულტიმატუმს უყენებდნენ მათ, ჩასახლებულიყვნენ რუსეთის მიერ კარგად კონტროლირებად ტერიტორიაზე, კაზაკების სიახლოვეს, რომ მუდმივად კონტროლის ქვეშ ყოლოდათ. და განსაკუთრებით ეს ჩერქეზების წინააღმდეგ ეს ბრძოლა გააქტიურდა 1853-56 წლებში მიმდინარეობდა აღმოსავლეთის ომი, რომელიც ყირიმის ომის სახელწოდებით არის ცნობილი და რუსეთი დამარცხდა ამ ომში და რუსეთს სურდა ევროპის თვალში თავისი დაკარგული ავტორიტეტის რაღაცნაირად აღდგენა. 50 წლის განმავლობაში მიმდინარეობს ჩერქეზებთან ბრძოლა და ეს ხალხი კიდევ იბრძვის და რაღაცნაირად აი დამარცხების ავტორიტეტი, რომელიც რუსეთს შეეხმა ძალიან ცუდი ავტორიტეტი ამ ყირიმის ომში დამარცხებით, რაღაცა უნდა წამოეწია და მთელი ძალები გადაისროლა ჩერქეზების წინააღმდეგ და მთელი ძალები გადაისროლა შამილის წინააღმდეგ და როგორც აღნიშნეთ 1859 წელს შამილი დამარცხდა და დაატყვევეს. ხოლო რაც შეეხება ჩრდილო-დასავლეთ კავკასიაში ბრძოლას აგრძელებდნენ
ჩერქეზები და მათ წინააღმდეგ გადაისროლეს 200,000-იანი კავკასიის არმიის ძირითადი ნაწილები. მე ვთქვი, რომ თავდაპირველად არსებობდა ამ დროს დაახლოებით რამდენი იყვნენ ჩერქეზები? აი მიახლოებით 200,000-იანი არმია რო დაუპირისპირეს. მაგალითად, მე-19 საუკუნის 30-იანი 40-იანი წლებისათვის ყაბარდოელების რაოდენობას 45,000, ასე ზუსტი ცხადია არ იქნებოდა მაგრამ 45,000 შაბსუღები 200,000, 150,000 ნათხვაჯები მაგალითად და საკმაოდ მრავალრიცხოვანი იყვნენ. ქემოთვით კიდევ ერთ მნიშვნელოვან ციფს ქემოთ დავასახელებდა, უკვე გასაგები გახდება მათი რაოდენობის შესახებ. მრავალრიცხოვანი იყვნენ, მაგრამ უნდა გავითვალისწინოთ ის, რომ ქალები, ბავშვები, მოხუცები ყველა ხო ვერ დადგებოდა იარაღის ქვეშ. ხო, ესე იგი კავკასიის კორპუსი, რომელიც იბრძოდა ზოგადად კავკასიაში მოქმედი ჯარის ნაწილები კავკასიის კორპუსში იყვნენ გაერთიანებული და ეს კავკასიის კორპუსი 1857 წელს კავკასიის არმიად გარდაიქმნა. მარტო სახელწოდების შეცვლა არ არის, აქ მატერიალურ-ტექნიკური ბაზა არის, აქ მოამარაგეს ძალიან ამ შეიარაღებით და გააძლიერეს. ამ დროიდან 1856 წლიდან უფრო სწორად კავკასიის კორპუსი, რომელიც 57 წელს უკვე ერთი წლის შემდეგ არმიად გარდაიქმნა, სათავეში ჩაუდგა ცნობილი სარდალი ალექსანდრე ბარიატინსკი, რომელმაც ძალიან დიდი როლი შეასრულა შამილის დატყვევებაში და იკომის დამთავრებაში და გააქტიურდა საომარი მოქმედებები კავკასიაში. შამილის დატყვევების შემდეგ უკვე მთელი ძალები მიმართული იყო ჩერქეზების წინააღმდეგ და როგორც მოგახსენეთ, ჩერქეზებს უყენებდნენ ულტიმატუმს, გადასახლებულიყვნენ ყუბანის პირაველებზე ან წასულიყვნენ ოსმალეთში, გადასახლებულიყვნენ ოსმალეთში. და ამ 50-იანი წლებიდან გააქტიურდა ეს გადასახლების პროცესი, რასაც რუსეთის ხელისუფლება ყოველნაირად ხელს უწყობდა. ჩვენს არქივებში მაგალითად შემორჩენილი არის სია გემებისა, რომლითაც გადაყავდათ ეს კავკასიელი მთიელები და საინტერესოა, რომ ამ გემებს თანხას უხდიდა, გასამჯელოს უხდიდა რუსეთის ხელისუფლება. თითოეულ ადამიანზე რაღაც თანხას უხდიდა. აქედან გამომდინარე, ის გემის კაპიტანი თუ მფლობელი იყო დაინტერესებული, რაც შეიძლება მეტი ადამიანი გაეყვანა აქედან, რომ მეტი გასამჯელო მიიღო. სხვათაშორის ეს გემები იყო როგორც თურქული გემები, ასევე ბერძნული გემები, რუსული გემებიც იყო. მიადგებოდნენ შავი ზღვის სანაპირო ზოლის სიმაგრეებს, დაცულ ტერიტორიებს და იქიდან გაყავდათ ეს კავკასიელი მთიელები, გასამჯელოს იღებდნენ შესაბამისად. მაგრამ საქმე ის არის, რომ გემები გადატვირთული იყო ამ მათი ასეთი განზრახვის გამო, რომ რაც შეიძლება მეტი წაეყვანათ. მთიელებს სწრაფად უმთავრდებოდათ სურსათი და წყალი. რამდენიმე კვირიანი მგზავრობა, თვიანი მგზავრობა იყო საჭირო ოსმალეთის ნავსადგურებამდე ჩასასვლელად. ბუნებრივია, წყლისა და სურსათის ნაკლებობა იწვევდა შემდეგ ან ავადმყოფობებს, მათ დასუსტებას, ეპიდემიები ჩნდებოდა, დასუსტებულებს და იმას ავადმყოფებს აგდებდნენ პირდაპირ გემიდან თურქი ასკერები. და ვინც ჩადიოდა, იმათ კიდევ გასაგებია, რომ პურმარილით არავინ ხვდებოდა. და ძალიან ძიმე პირობებში, აი ხრიოკებში უხდებოდათ ცხოვრება. აი ეს განსაკუთრებით გააქტიურდა ჩერქეზების გადასახლება 60-იან წლებში. 1862 წელს უკვე რუსეთის ხელისუფლებამ საგანგებო დადგენილება მიიღო, რომ ყოველნაირად ხელი შეეწყოთ ჩერქეზების გადასახლებისათვის ოსმალების იმპერიაში. ცოტა დასასრულისკენ წავიდეთ კიდევ და აი მთავარი მიზეზები რო გამოვყოთ აი ამ გადასახლების. ყველა ხალხი ხო არ გადაუსახლებია რუსეთს, რამდენი ტერიტორია დაიპყრო, რამდენი ტერიტორიაზე შევიდა, იქ ასიმილაციის პოლიტიკას მიჰყო ხელი. აი რა იწვევდა იმას, რომ ჩერქეზების მიმართ აი ასეთი განსაკუთრებული სისასტიკით იყო განწყობა? ერთ-ერთი მიზეზი ჩერქეზების მიმართ გამოჩენილი ასეთი სისასტიკისა იყო ჩერქეზების მუდმივი წინააღმდეგობა და აი ეს ხანგრძლივი დროის განმავლობაში წინააღმდეგობა. დაუმორჩილებლები იყვნენ და იმიტომ აგრძელებდნენ ბრძოლას, აი
რამდენიმე 10 წლეულის განმავლობაში, ხო? ეს ერთი. მეორეც, რუსეთის ხელისუფლებას სჭირდებოდა ის ტერიტორია, ჯერთი შავი ზღვის პირა სანაპირო ზოლი, ამ გადასახლების შედეგად მთლიანად გაუკაცურდა, აბსოლუტურად გაუკაცურდა. მაგალითად, უბიხები და ჯიქები ვახსენეთ. ჩვენ მთლიანად გადასახდნენ უბიხები და ჯიქები. უბიხები 25000 იყვნენ. მთლიანად აბსოლუტურად რუსეთის ხელისუფლების ქვეშ ყოფნას, რუსეთის იმპერიაში ყოფნას, მათ არჩიეს თავისუფლება და გადასახლება. თავისუფლების დაკარგვას ფაქტობრივად დღევანდელი გადასახედიდან სიკვდილი არჩიეს, იმიტომ რომ მშობლიურ მიწას მოწყვეტილები ოსმალეთში გაქრნენ ისტორიის ასპარეზიდან. როგორც უბიხები გაქრნენ, ასევე ჯიქები. სხვათაშორის ჯიქების რაღაცა ნაწილი ასე შემორჩენილი არის დღევანდელი საქართველოს ტერიტორიაზე, თუმცა აფხაზებად იწოდებიან, აფხაზებს შეერწყნენ ისინი და ბათუმსა და მის შემოგარენში აი ჯიქების შთამომავლები ცხოვრობენ. უბიხები ცხოვრობენ დღესაც და უბიხების შთამომავლები დღესაც ცხოვრობენ თურქეთში, თუმცა ეთნიკური თვითყოფადობა დაკარგული აქვს, ენა დაკარგული აქვს და აი ეს არის უკვე ყველაფერი. იციან წარმოშობით რომ შთამომავლები არიან უბიხებისა, მაგრამ ენა დაკარგული აქვს მათ და ამიტომაც გამქრალი არის ფაქტობრივად. და თვითონ ოსმალეთის იმპერია რამდენად იყო თანახმა, რომ ეს ამდენი გადასახლებული ადამიანი მიეღო და შეთანხმებული იყო თუ არა ეს აი იმპერიულ ხელისუფლებებს შორის? დიახ, ოსმალეთის ხელისუფლებას შეუთავდა რუსეთის იმპერია, რომ ამ კავკასიელ მთიელებს გადაასახლებდა და ოსმალეთის ხელისუფლება მიიღებდა მათ. მაგრამ და რა იყო მათი ინტერესი რომ მიეღოთ? ოსმალეთის ხელისუფლებას სურდა ამ მამაცი მებრძოლი მთიელების კვლავ გამოყენება რუსეთის წინააღმდეგ ბრძოლაში და 1877-78 წლების ომი იყო ასეთი რუსეთ-ოსმალეთის ომი, კიდევ ამ კავკასიის ომის დამთავრების შემდეგ იქ აქტიურად გამოიყენა ოსმალეთის ხელისუფლება მას კავკასიელი მთიელები. ესე იგი ოსმალეთის ხელისუფლება ფიქრობდა რომ ეს ხალხი მას დასჭირდებოდა კავკასიაში ისევ რუსეთის წინააღმდეგ საბრძოლოდ და მიესალმებოდა ის მათ გადასახლებას. გარდა ამისა ოსმალეთის ტერიტორია ხრიოკები იყო, ეს ტერიტორია სადაც სამთიელებს ასახლებდა, ისიც ასათვისებელი იყო. ამდენად ოსმალეთი მიესალმებოდა მათ გადასახლებას. ამასთან არც თუ უმნიშვნელო არის ერთმორწმუნეობის ფაქტორი იქ. ეს მთიელები მიდიოდნენ ოსმალეთის იმპერიაში, რომ ამ თეთრი ხელმწიფის მორჩილებაში არ ყოფილიყვნენ და იქ ჩვენს ტვისტომთან და ჩვენს იმასთან სარწმუნოებრივ ძმებთან ვიყოთო. აი ეს იყო მათთვის მთავარი. ჩვენი ძვლები არ უნდა ჩაიყაროს აქ რუსების მიერ დაპყრობილ ტერიტორიაზე და იქ იყოს, სადაც ჩვენი ერთმორწმუნე ხალხი ცხოვრობს. ოსმალეთის სულთანი მაშინ აი მიიჩნეოდა კავკასიელ მთიელებში მათ აი მფარველად, ხო, რაღან მუსლიმი, როგორც მუსლიმი, აქედან გამომდინარე, მათ მფარველად. და ერთი რაღაცა მინდა მე ვთქვა, გადასახლებას ახდა, დეპორტაციას ახდა ძალიან მძიმე ტრაგედია. არა მარტო დავშვათ გემზე იღუპებოდნენ ის კავკასიელი მთიელები, არა მარტო თურქეთის აი შავიზღვისპირა სანაპირო ზოლში გადასახლებულები იღუპებოდნენ, არამედ ამ თავიანთ სამშობლოში, შავიზღვის სანაპირო ზოლში, სადაც ისინი მიდიოდნენ, რომ გემებში ჩამსხდარიყვნენ. უზარმაზარი მასა იყო თვით მხილველების მიერ არსებობს ასეთი მონათხრობი და ასეთი დადასტურებული ფაქტები, წიგნებში არის ეს, დოკუმენტებში არის, იმ მე-19 საუკუნის დოკუმენტებში, რომ მოფენილი იყო მიცვალებულებით. სხვათაშორის მხატვრულ ლიტერატურაშიც არის ეს გარკვეულწილად ასახული, ცნობილი ჩერქეზი მწერალი, წარმოშობით ჩერქეზი, რომელიც თბილისში მოღვაწეობდა, აჯუკ გირეი მიხეილ ლოხვიცკი, რომლის წიგნები ჩვენ გვაქვს გამოცემული კავკასიურ სახლში. დიახ, კავკასიურ სახლში გამოცემული და ერთ-ერთი წიგნი მეხთატეხა. იქ არის აღწერილი სწორედ ჩერქეზების გადასახლება და ის სწორედ იმ რეალობიდან ამოდიოდა, რომ აი მიცვალებულები, მისავათებულები, სიკვდილის პირას მიყვანილი ხალხი, აი დაუძლურებულები.
თანაც ეს იყო მთელი წლის განმავლობაში ზამთარი, ზაფხული სიცივე უღებდა ბოლოს და რა ვიცი, სიცხე და ანტისანიტარია და სხვა, ბევრი სხვა და აი დოკუმენტიდან მოგახსენებთ ერთ ფაქტს, აი წყაროდან ნამდვილად რეალურ ფაქტს. აღწერენ ასეთ შემთხვევას, რომ ამ მიცვალებულთა მასაში იყო ქალი, რომლის მკერდსაც ჩაფრენოდაო ორი ბავშვი და ძუძუს წოვას ცდილობდნენ, შიმშილის დაუკებას ცდილობდნენ ეს ბავშვები და ერთი სიცოცხლის ნიშანწყალი შერჩენოდაო. დედა უკვე გარდაცვლილი იყო, ერთ ბავშვს სიცოცხლის ნიშანწყალი შერჩენოდაო და მეორე კიდევ უკვე გარდაცვლილი იყო. ამას აღწერენ თვითონ რუსები. რუსი გენერალი იყო ნიკოლაი ევდოკიმოვი, ასეთი, რომელმაც ძალიან გამოიჩინა თავი ამ ჩრდილოეთ კავკასიის დაპყრობაში და ევდოკიმოვი წერს ასეთ რაღაცას: აქ ცხოვრობდაო ხალხიო და უცბად გაქრაო ეს ხალხიო, საერთოდ გაქრაო ეს ხალხი. აი მიწა დაცარიელდა ის ტერიტორია, სადაც ჩერქეზები ცხოვრობდნენ, დაცარიელდა. იმდენად დიდი მასა გავიდა აქედან. ახლა თქვენ აღნიშნეთ იმის შესახებ, თუ რამდენი იყვნენ საერთოდ ჩერქეზები და რუსეთის ხელისუფლებას მაგალითად სხვადასხვა მონაცემები იყო ამ გადასახლებულების თაობაზე. ოფიციალური ვერსიით 450,000, ასეთი. შემდეგ უკვე არაოფიციალური მონაცემებიც გამოსდა 700-750,000, მაგრამ იგივე რუსი გენერლები აღიარებენ იმას, რომ აი ზუსტი ციფრის დასახელება ძნელია. ბევრი მიდიოდა აღრიცხული, მაგრამ ამ აღრიცხვის გარეშეც მიდიოდნენ და უკანასკნელ ხანებში, აი 80-იანი წლებიდან, გასული საუკუნის 80-იანი წლებიდან მილიონამდე აღრიცხავენ, მილიონამდე თვლიან, რომ ამ გადასახლებული მასა. და როგორც გითხარით, მათი მხოლოდ ძალიან მცირე რაოდენობა დარჩა კავკასიაში. მცირე რაოდენობა როგორ დარჩა? მათმა ნაწილმა, მათი ნაწილი დათანხმდა რუსეთის ხელისუფლების მოთხოვნას, რომ გადასულიყო ყუბანის პირაველებზე, სადაც დაემორჩილებოდნენ რუსეთის ხელისუფლების კონტროლს და ამით გადაეჩინა თავი. და გარდა ამისა, მაგალითად, შაბსუღების ერთი ნაწილი მთებს შეეფარა, როდესაც მიმდინარეობდა სანაპირო ზოლის გაწმენდა, ასეთ ტერმინს ვიხმარ უბრალოდ, გაწმენდა შავი ზღვის სანაპირო ზოლისა რუსეთის ჯარის ნაწილების მიერ და ეს გადარჩნენ, ეს შაბსუღები. შემდეგ ისინი ჩამოვიდნენ, ჩამოიყვანეს სანაპირო ზოლში და დაასახლეს, არც თუ ისე დიდი მანძილია ზღვიდან მთამდე იქ, მაგალითად ლაზარევსკოე დღესაც არის ლაზარევსკი, ასეთი დასახლებული პუნქტი ქალაქის შავი ზღვის სანაპიროზე და აი ლაზარევსკის მიმდებარე ტერიტორიაზე და იქ შეიქმნა საბჭოთა ხელისუფლების პერიოდში შაბსუღეთის ეროვნული ოკრუგი, რომელიც შემდეგ შაბსუღეთის რაიონად გადაკეთდა 1924 წელს და შემდეგ შაბსუღეთი ტერმინიც მოიხსნა და ლაზარევსკის რაიონი გადაერქვა სახელი, უბრალოდ ლაზარევსკის რაიონი ეწოდა შაბსუღეთი, აი სახელის ხსენებაც კი არ უნდოდა იგივე საბჭოთა ხელისუფლებას. კიდევ ერთი რუსი გენერალი, მაგალითად დუხოვსკი იყო ასეთი, რომელიც აღნიშნავდა, შედგებოდიო მთაზე, გადახედავდიო ირგვლივ არემარებს, შესანიშნავი ხეობები, მწვანეთი და გადაფენილი მინდვრები, ჩანდაო სიმინდის შარშანდელი გადაჭრილი ღეროები, სიმინდს რო იღებენ შემდეგ გადაჭრილი ღეროები, მაგრამ გაშფოთებდაო ერთი რაღაცა, გაწუხებდაო, რომ ეს სივრცე აბსოლუტურად ცარიელი იყო, აბსოლუტურად გაუკაცრიელებული იყო მოსახლეობისაგან. აი ამას აღნიშნავენ თვით რუსი გენერლები. ჩვენი და როგორ გადარჩა ეს ხალხი ამხელა მისი გენოციდის, ფაქტობრივი გენოციდის პირობებში? დღემდე როგორ მოვიდა ესეც, რომ 2-3 სიტყვით შეგვიფასოთ? კი ბატონო, აი ეს ხალხი, რომელიც რუსეთის იმპერიის შემადგენლობაში დარჩა, მიუხედავად მრავალი შევიწროებისა გადარჩა, გამრავლდა და დღეს არსებობს ჩრდილო კავკასიაში ჩვენი მოძმე ხალხი ნამდვილად. მაგრამ ერთ სიტყვით, მხოლოდ და მხოლოდ რუსეთის ხელისუფლება ან საბჭოთა ხელისუფლება
იარაღის ძალით კი არ იბრძოდა მათ წინააღმდეგ, არამედ ერთ ფაქტს გეტყვით, ასეც 1968 წელს საბჭოთა ხელისუფლებამ გამოაცხადა ასეთი ლოზუნგი. საბჭოთა ხელისუფლებისთვის ცნობილი იყო ასეთი ლოზუნგები, დამახასიათებელი. უბრალოდ მილიონი ტონა ყუბანური ბრინჯის სამშობლოს, მილიონი ტონა ყუბანური ბრინჯის სამშობლოს, რაც ითვალისწინებდა ყუბანის პირა ველებზე ბრინჯის მოყვანას, მაგრამ ამისათვის მორწყვა იყო საჭირო და დააგუბეს და შექმნეს ყუბანის წყალსაცავი. 1968 წლიდან 1975 წლამდე მიმდინარეობდა ამ წყალსაცავის შექმნა. 420 კვადრატული კილომეტრის ტერიტორიაზე, რასაც მოყვა იქ არსებული ჩერქეზული სოფლების, ზოგჯერ აულებსაც უწოდებენ, მას თურქული სახელია ეს, მაგრამ კავკასიაში მაინც მიღებულია ასე, და 18 აული, 18 სოფელი აყარეს იქიდან საბჭოთა ხელისუფლების წლებში და ჩაასახლეს იქ თეუჩეს რაიონის შექმნის ასეთი და იქ ჩაასახლეს. ის მატერიალურ კულტურის მემკვიდრეობა თუ სხვა რაც იყო, წინაპართა საფლავები, ესენი ყველაფერი და ვიცი უბრალოდ საუბრებიდან იმ ადამიანებისა, ვინც იქ ცხოვრობდნენ იმ ტერიტორიაზე, რა დიდი ტრაგედია იყო მათთვის. აი წინაპრების საფლავების დაკარგვა, ასე წყალსაცავის გულისათვის რაღაცა ისეთი გაურკვეველი ლოზუნგისათვის, მილიონი ტონა ყუბანური ბრინჯი სამშობლოს და ესე იგი ხდებოდა ფაქტობრივად გენოციდი, ამას დაემატა ეკოციდი, ეთნოციდი, რა ვიცი კიდევ, შევიწროება ამ ხალხისა, მისი ენის ხმარებაც კი მშობლიურ ენაზე სკოლებიც არ ქონდათ ფაქტობრივად და ყოველნაირად უშლიდნენ ხელს განვითარებას. იმდენად შიშის ფაქტორი იყო რუსეთის თუ იგივე საბჭოთა ხელისუფლებისათვისაც კი ასეთი ფაქტორი ჩერქეზების მრავალწლიანი ბრძოლის გამო, დამოუკიდებლობისათვის ბრძოლის გამო და ტყუილად არ არის დამკვიდრებული მებრძოლი სული, მებრძოლი ხალხი ამ ჩერქეზების სახელად დამკვიდრებული და ასე მოხდა, რა ვიცი, ჩერქეზები. აი ეს დაყოფაზეც რო გითხრათ, 1-2 ოდეს სიტყვა, თუ შეიძლება, რომ აი ადიღეს რესპუბლიკა ცალკე შეიქმნა, ყარაჩაევო ჩერქეზეთი, ყაბარდო ბალყარეთი. აი რა საერთო აქვთ ჩერქეზებს აი იმ თურქულენოვან ხალხებთან, რომელთანაც შეაერთეს ეს? თუ არის თავიდან ბოლომდე ხელოვნური ეს თქვათ გადათამაშება ჩერქეზი ხალხის სამი ეთნოგრაფიული ჯგუფისა აი ამ ავტონომიურ რესპუბლიკებში? დიახ, მართალს ბრძანებთ. ესე იგი ჩერქეზები, რომლებიც რუსეთის იმპერიის შემადგენლობაში დარჩნენ, რუსეთის ხელისუფლება შეეცადა მათ განცალკავებას ერთმანეთისაგან, რომ დაესახლებინა ისინი სხვა ხალხებთან ერთად. თურქული მოდგმის ტომები იქნებოდა თუ კაზაკები, რუსები იქნებოდნენ, რომ მათთან ერთად რომ ადვილად ათქვეფილიყვნენ. ყაბარდო-ბალყარეთის რესპუბლიკა, თქვენ მართალია აღნიშნათ, ყაბარდოელები ჩერქეზული მოდგმის ხალხი, ბალყარელები თურქული მოდგმის ხალხი. იმავდროულად ეს ბალყარელები გამოაცხადეს კავეს თავიანთი კიდევ განაყოფისაგან, ყარაჩაელებისაგან. ისიც თურქული მოდგმის ხალხია და ერთი მოდგმის ხალხი არიან, ესენი ყარაჩაელები და ბალყარელები გაყოფილი არიან მთის ხეობებით, მათ ესეთი დინარეთა ხეობების მიხედვით იწოდებოდნენ ისინი მე-19 საუკუნეში. ხო და ესე იგი ყარაჩაელები ჩერქეზებთან ჩაასახლეს, იმათ შეუნარჩუნეს სახელი ჩერქეზები. აქეთ ადიღეელები ცალკე ავტონომიური ოლქი შექმნეს მთლიანად რუსული დასახლებების გარემოცვაში, რომ ადვილად მომხდარიყო მათი ასიმილაცია. ესე იგი სპეციალურად გაყვეს თურქული მოდგმის ხალხის და სპეციალურად გაყვეს ჩერქეზებიც, რომ და ერთმანეთთან შეაერთეს. ისევ და ისევ ეს იმპერიული პოლიტიკა არის, ერთმანეთთან რაღაცა შეუთავსობა, კონფლიქტი და მომგვარებელი ამ კონფლიქტის და გათიშვა. დიახ, და ამ ორი ხალხის ერთ რესპუბლიკაში გაერთიანებით, რომელი უნდა ყოფილიყო ენა ამ რესპუბლიკაში, მთავარი ენა, სახელმწიფო ენა, ასე ვთქვათ, ხო, ერთმანეთს ვერ დაელაპარაკებოდნენ, დაუშვა თავიან მშობლიურ ენაზე. რუსული ენა უნდა ყოფილიყო მათი საურთიერთობო ენა.
ესეც იყო დაიწყება იმათი მშობლიური ენისა. აი ყველაფერი მიმართული იყო რუსეთის ხელისუფლების მიერ, საბჭოთა ხელისუფლების მიერ ენის დაიწყებისაკენ. ერთ მაგალითს ვიტყვი კიდევ თუ შეიძლება. ხო, ესე იგი ჩერქეზები გადაასახლეს ხო ოსმალეთის იმპერიაში, დღევანდელ თურქეთში ცხოვრობდნენ, თურქეთის სახელმწიფოში და ყოფილი ოსმალეთის ტერიტორიაზე, დღევანდელი რა ვიცი ბალკანეთის სახელმწიფოების ტერიტორიაზეც, იგივე დაუშვათ არაბული სახელმწიფოების ტერიტორიაზე ცხოვრობენ დღეს ჩერქეზთა შთამომავლები. იორდანიაში, სირიაში, პალესტინაში დიდის ძალიან დიდი სურვილი იყო მეოცე საუკუნეში, როდესაც მეფის რუსეთის ხელისუფლება დაემხო, შემდეგ უკვე საბჭოთა ხელისუფლების, აი ბოლო წლებში 70-იან 80-იან წლებში მათი დაბრუნების მცდელობა, ისტორიულ სამშობლოში ჩამოსვლის მცდელობა იყო. 2006 წელს რუსეთის დუმამ მიიღო ასეთი კანონი, რომ ისტორიულ სამშობლოში დაბრუნების ნება მიეცემოდა იმ ჩერქეზთა იმ შთამომავლებს, რომლებიც რუსულ ენას ფლობდნენ. აი ეს არის ზუსტი ფაქტი, რასაც გეუბნები. სიმპტომი, ნამდვილი სიმპტომი პირდაპირ 2006 წელს, რომ საიდან უნდა სოდნოდათ ახლა რუსული ენა იორდანიაში, ან იგივე თურქეთში არა აქვს მნიშვნელობა, ან თუნდაც ბალკანეთის ტერიტორიაზე ამდენი ხნის განმავლობაში მშობლიურ მიწას მოწყვეტილ ხალხს. და ეს არის სწორედ ის ენობრივი პოლიტიკა, ან თუნდაც ზოგადად ისეთი პოლიტიკა, რომელსაც რუსეთის ხელისუფლება აწარმოებს, რომ დააიწყოს მშობლიური ფესვები, დააიწყოს მშობლიური ენა, დააიწყოს კულტურა და მოახდინოს ამ ხალხების, ზოგადად კავკასიელების, ამ შემთხვევაში ჩვენ ჩერქეზებს ვსაუბრობთ, მათი დეეთნიზაცია მომხდარიყო, მაგრამ საბედნიეროდ ეს არ მოხდა. რამდენიმე სიტყვით რომ განვიხილოთ თუ შეიძლება, აი ქართულ ჩერქეზული ურთიერთობებიც, აი ეს როგორ მიმდინარეობდა საუკუნების განმავლობაში და აი დღეს რა ეტაპზეა? დიახ, მე მოვერიდე დროის სიმცირის გამო. ხო, მაგრამ ამოვწუროთ მაინც, გვაქვს ჯერ კიდევ დრო. ესე იგი, მე მოგახსენეთ, რომ ქართულ წერილობით წყაროებში ისინი იხსენიებიან ადრეშუა საუკუნეებიდან, ქართველი მეფეები ხშირად სარგებლობდნენ ჩერქეზების დახმარებით. უბრალოდ შეიძლება ჩერქეზები არ უწოდებდნენ მაშინ ჯიქები, ან თუნდაც კავკასიანი, მათი დახმარებით ლაშქრობების დროს დაქირავებულ ლაშქარში იწევდნენ მათ. ხო, მე-16 საუკუნიდან აი ძალიან მჭიდრო არის ეს ურთიერთობა. ერთი ფაქტი შემიძლია ესეთი დაგისახელოთ. მე-16 საუკუნეში დასავლეთ საქართველოში შინაომი მიმდინარეობდა იმერეთის სამეფო, გურიის სამთავრო და ოდიშის სამთავრო შორის და ფაქტობრივად ეს შინაომი შეწყდა ყაბარდოელების, მაგრამ წყაროში ჩერქეზები იწერია, როგორც ვთქვით, ყაბარდოელები ჩერქეზებს უწოდებდნენ ჩვენი წინაპრები იმ დროს, და მათი წყალობით და როგორ იმერეთის მეფეს ცოლად ყავდა ჩერქეზი ასული, გიორგი მეფე არის ეს, 1575-1585 წლებში მეფობდა და მის კარზე იზრდებოდნენ დედოფლის დები, უმცროსი დები. ერთ-ერთი და მისთხოვდა გურიის მთავარს, გიორგი გურიელი იყო ასეთი, და ამ გიორგი გურიელსა და ოდიშის მთავარშორის დაპირისპირება წარიმართა, გიორგი დადიანი იყო ასეთი. ერთ პერიოდში ეს გიორგი დადიანი ტახტიდან გადააგდეს, ტახტის დაბრუნებას ეცადა, იმერეთის მეფესთან მივიდა, შუამდგომლობის გაწევას თხოვა და შეირთო იმერეთის მეფის ცოლის და, რომელიც ანუ სამი დაიყვნენ და სამივე ქართველ მეფეებს დაუნათეს. ქართველ მეფე მთავრებს ყავდათ ცოლად. არაჩვეულებრივი ისტორია. ძალიან საინტერესო ფაქტია და ძალიან კარგი ფაქტია. და ამან ჩამოაგდო მშვიდობა. დიახ. კიდევ იყო ასეთი ოდიშის მთავარი ლევან მეორე დადიანი, რომელმაც თავისი შვილისათვის ალექსანდრე ტახტის მემკვიდრე უნდა ყოფილიყო, ცოლის შესართავად ელჩობა გაგზავნა
კაბარდოში. კაბარდოში თანხმობა მიიღეს, იგი მნიშვნელობა შედგა, ნიშნები გაუგზავნეს ესე იგი, მაგრამ შემდეგ როგორ განვითარდა ეს მოვლენები, ქართულ წყაროში არ არის აღნიშნული, სხვა წყაროში არ არის აღნიშნული. ლევან მეორე დადიანის გარდაცვალების შემდეგ იქ გადატრიალება მოხდა და ეს ამბავი არ გაგრძელდა. ჩანს ჩაიშალა. ჩაიშალა, როგორც ჩანს ჩაიშალა. სხვა შემთხვევას გეტყვით კიდევ, ძალიან კარგად არის ეს შემთხვევა ცნობილი, ეს ფაქტი ცნობილი, რომ ვახტანგ მეფის ცოლი, მეუღლე, საქართველოს დედოფალი გახდა ჩერქეზთა ბატონის ასული რუსუდანი. ასე არის მოხსენიებული წყაროებში, ჩერქეზთა ბატონის ასული რუსუდანი. ესე იგი, ერეკლე მეორე პირდაპირ შთამომავალია ამ კაბარდოელებისა. ხო, და ერეკლე მეორე სხვადასხვაგვარად ძალიან დიდი გეგმები ჰქონდა კაბარდოელებთან მიმართებაში და ეს გეგმები სხვადასხვაგვარად ჩაუშალა ისევ რუსეთის ხელისუფლებამ. ერეკლე მეორე სურდა კაბარდოელების გადმოსახლება, რომლებიც შევიწროებული იყვნენ რუსეთის ხელისუფლების მიერ და კახეთში ჩასახლება და რადგან ისინი მეომარი ხალხი იყვნენ, ესე ურთიერთობა მათთან ძალიან შესაძლებელი იყო მისთვის, აი ნათესაური კუთხით იქნებოდა თუ სხვა და მათი გამოყენება, მაგრამ სწორედ რუსეთის ხელისუფლებამ ჩაშალა ეს ზრახვა. კარგად არის ცნობილი მაგალითად, როდესაც ვახტანგ მეფე წავიდა რუსეთში, კაბარდოზე გაიარა, როდესაც კაბარდოს საზღვრებთან მივიდნენ, აი ცოლის ძმები დიდი პატივით შეხვდნენ, დიდი პატივით ისტუმრეს და ეს ურთიერთობები არსებობდა შუა საუკუნეებში. მე ვერ ვიტყვი იმას, რომ მაინც და მაინც სულ ტკბილი, სულ სიამტკბილობა იყო. გვახსოვს თავშო დავით გურამიშვილის ერთი ფრაზა, მისი ქართლის ჭერიდან, ხო, სრულად ქართლის მტერნი იყვნენ, ყველა მოზდოთი თო ქიშტიო და იქ ჩამოთვლილი არის ჩერქეზ გლიღვი დიდო ქისტი, მაგრამ ეს ურთიერთობას, მეზობლურ ურთიერთობას თან სდევდა, მაგრამ მაინც და მაინც ესეთი ეს ძალიან სისხლის ბრალი მტრობა და რაღაცა ნამდვილად არა. მაგრამ მე მინდა თქვა, ქართული ლიტერატურიდან ალექსანდრე ყაზბეგის ნაწარმოებებში როგორ არიან შექებული, გვახსოვს ალბათ ჩერქეზი ქალი მზაღო, მისი სილამაზე, იმასში მამის მკვლელში, ჩერქეზებთან ურთიერთობა ქართველებისა, და ქართულ ლიტერატურაში ძალიან კარგად არის უბრალოდ. ო და ლიტერატურა ყოველთვის აირეკლავს ამ ისტორიულ ურთიერთობებს, რაც არის ჩამოყალიბებული ხალხებს შორის. დიახ, და ერთ ფაქტზეც ვიტყოდი, ბარემ კულტურულ ურთიერთობებზე ამ 19 საუკუნეში და დღეს როგორ არის. ჩერქეზების აი თავშესაფრად კულტურულ რაღაც ბინად და სახლად მიაჩნდათ თბილისი. თბილისში მოღვაწეობდა ერთხანს ჩერქეზი განმანათლებელი შორა ნოღმა, რომლის წიგნიც მისი გარდაცვალების შემდეგ ადოლფ ბეჟან თბილისში გამოსცა, ადიღი ხალხის ისტორია, ადიღე ჩერქეზი ხალხის ისტორია, რომელიც შორა ნოღმამ, ამ ჩერქეზმა განმანათლებელმა, 1794-1854 წლებში ცხოვრობდა, ეს ერთხანს თბილისში მოღვაწეობდა, დაწერა ჩერქეზების გადმოცემების საფუძველზე, ისტორიული გადმოცემები გამართა შემდეგ ისტორიად, ასეთი, და თბილისში გამოსდა 1861 წელს. ამის შემდეგ მისი რამდენიმე გამოცემა განხორციელდა, მაგრამ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ის აქ პირველად აქ გამოვიდა. დიახ, თბილისში გამოიცა სხვადასხვაგვარ ჩერქეზული ანბანიც პირველად და ეს დღე 1855 წლის 18 მარტი ჩერქეზული ენის დღედ არის აღიარებული. თვითონ წიგნზე არის, რომ 18 მარტს გამოიცა და ეს დღე ჩერქეზული ენის დღედ არის აღიარებული. აი ძალიან ბევრი ადამიანის დასახელება შეიძლება მე-20 საუკუნეში, რომლებმაც თბილისში მიიღეს განათლება და არნოლდ ჩიქობავას ენათმეცნიერული სკოლა და გიორგი როგავას დამსახურება ამ ხალხის წინაშე საყოველთაოდ არის აღიარებული და მე ვიცი ის მეცნიერებიც, რომლებსაც იქ თავიანთ სამშობლოში არნოლდ ჩიქობავასა და გიორგი როგავას სურათები უკიდიათ თავიანთ კაბინეტში და ძალიან დიდი პატივისცემა აქვთ. ზოგადად
ქართველების მიმართ და კონკრეტულად გიორგი როგავასა და არნოლდ ჩიქობავას მიმართ. თბილისის კონსერვატორიაში თუ სამხატვრო იმაში აკადემიაში ღებულობდნენ განათლებას, მაგალითად ერთი მხატვარი თეუჩეშ ყატი, რომელსაც შესანიშნავი წიგნი აქვს დაწერილი და რომელიც და მოდით აი ბოლოს შეკითხვა დავსვათ, რომ აღარ ასე თქვა წაგართვათ თქვენ ბევრი დრო. აი ამ გენოციდის აღიარებამ რა შეცვალა ქართულ ჩერქეზულ ურთიერთობაში, რა გავლენა და გამოხმაურება ჰქონდა მას საკუთრივ ჩრდილოეთ კავკასიაში და ქვეყნის ჩვენი რეგიონის მიღმა მცხოვრებ ჩერქეზებში? ძალიან ბევრი რამე შეცვალა ბატონო ლევან და შეცვალა დადებითისაკენ. სამწუხარო ფაქტი მოხდა ის, რომ 80-იანი წლების ბოლოს და 90-იანი წლების დასაწყისში ისე მოხდა, რომ ესეც რუსეთის საბჭოთა ხელისუფლების იმპერიული პოლიტიკის ბრალი იყო, რომ ჩვენ გარკვეულწილად დაუპირისპირდით ერთმანეთს, აი შეიძლება ცოტა აფხაზეთის საკითხთან დაკავშირებით. საკითხთან დამოკიდებულებაში ჩრდილოეთ კავკასიაში და კონკრეტულად ჩერქეზებში, ყაბარდოელებში ეგონათ და თვლიდნენ, რომ მართლაც იჩაგრებოდნენ აფხაზები საქართველოს სახელმწიფოში. არადა ეს ნამდვილად არ იყო, ასე არ იყო და როდესაც 92-93 წლების ომი გაჩაღდა, იქ ამ სამივე ჯგუფის წარმომადგენლებმა მიიღეს მონაწილეობა, როგორც ჩერქეზები ადიღები, დღეს როგორც იწოდებიან ისინი ჩერქეზები ადიღები, ყაბარდოელებიც მონაწილეობდნენ ამ ომში. და ამან დაძაბა გარკვეულწილად ურთიერთობა, მაგრამ აი 80-იანი წლების, 90-იანი წლების მიწურულიდან რაღაც მცდელობები იყო ქართული მხრიდან, დელეგაციების ჩასვლა, ეს კულტურული თვალსაზრისით ურთიერთობების გაღრმავება და მეცნიერული თვალსაზრისით ურთიერთობების გაღრმავების მიმართულებით, ბუნებრივია. და ძალიან არგი შედეგები მოყვა სწორედ იმ გენოციდის ფაქტის აღიარებას. თვითონ ფაქტიც მნიშვნელოვანია, რომ ჩერქეზმა საზოგადოებრივმა ორგანიზაციებმა და არა მარტო ჩერქეზულმა საზოგადოებრივმა ორგანიზაციებმა მიმართეს თხოვნით საქართველოს პარლამენტს, რომ შეესწავლა ეს ფაქტი და მიეცა შეფასება. მე ვთქვი, რომ არა მარტო ჩერქეზული ორგანიზაციების მხრივ მეთქი, მაგალითად მე კარგად მახსოვს, რომ ისაკაძოევიც იყო ჩართული ამ საქმეში და ისაკაძოევის თხოვნაც იყო ცნობილი ინგუშეთის ეროვნულ გამანთავისუფლებელი მოძრაობის ლიდერი. იაკ მწერალი და საზოგადო მოღვაწე, მთელ კავკასიაში პატივცემული ადამიანი ისაკაძოევი. დიახ. და ამ გენოციდის აქტის აღიარებას მოყვა ერთი მხრივ გაოცება, რომ საქართველომ ასეთი ნაბიჯი გადადგა. კარგად მახსოვს მართლაც იმ ამბებში გარკვეულწილად ჩართული თუ მონაწილე მეც ვიყავი და რუსეთიდან ჩამოსული, რუსეთიდან უპირველესად რატო ყაბარდოდან, ჩერქეზეთიდან, ადიღედან ჩამოსული აი დელეგაციები, როგორ ფიქრობდნენ, რომ ეს ხო არ იქნებოდა დაუშვათ აქტი, რომელსაც საქართველო ისევ უკან წაიღებდა, ან უარყოფას გააკეთებდა ამ აქტის, ასეთი იმით უყურებდნენ ამას პრიზმით, ასე ვთქვათ. და სიფრთხილი ჩიშით ბოლომდე არ ჯეროდა თქო. დიახ, სიფრთხილი და ასეთი შეშით ძალიან კარგი გამოხმაურება მოყვა სხვადასხვაშორის ამას თურქეთში და იმ დიასპორაში, რომელიც ჩერქეზულ დიასპორებში, რომელიც მრავალ ქვეყანაში არის გაფანტული და ევროპის ქვეყნებში ძალიან ბევრი ცხოვრობენ, გერმანიაში იქნება თუ სხვაგან და როდესაც ისინი ჩამოდიან თან ალბათ სახასიათოა ის, რომ აი თურქეთში, როგორც ჩემთვისაა ცნობილია, ჩერქეზული და აფხაზური დიასპორები ფაქტობრივად ერთად მოქმედებდნენ და ამან ამაღიარებამ ერთგვარად
ჩვენ სასარგებლოდ შეცვალა ბალანსი აი ამ ემიგრანტულ ორგანიზაციებში, დიასპორულ ორგანიზაციებში, ხო? ძალიან დადებითი გამოხმაურება და დღემდე აი მადლიერები არიან და ის ვთქვი მე თავიდან რომ სამწუხაროდ საქართველო არის მეთქი ერთადერთი სახელმწიფო სხვა სახელმწიფოებსაც მიმართეს და იყო თხოვნები ამ მიმართულებით მაგრამ სხვა სახელმწიფოებმა რატომღაც თავი აარიდეს ამ გენოციდის აღიარებას და ეს დადებითი დინამიკა შენარჩუნებულია და არსებობს ქართულ ჩერქეზულ ურთიერთობებში. მინდა ისიც ვთქვა, რომ კავკასიური სახლი ძალიან ბევრს აკეთებს ამ მიმართულებით საქართველოში და თბილისში კონკრეტულად არსებობს ჩერქეზული კულტურის ცენტრი, რომელიც ძალიან ბევრს აკეთებს ამ მიმართულებით და ისიც შემიძლია ვთქვა, რომ იმ ომის ბევრი მონაწილე, სხვათაშორის 1992-93 წლების ომის ბევრი მონაწილე ჩამოვიდა თბილისში გარკვეული სიფრთხილით, შვილები წავდა ჩამოყვანილი აქ საზაფხულო ბანაკებში, ასე რომ მათი განწყობაც ნამდვილად შეიცვალა და ჩვენთვის თავარია, რომ კავკასიის ხალხებთან, იგივე ჩერქეზებთან, სხვებთანაც მოვძებნოთ და სათითაოდ დავიბრუნოთ ისინი და ვაჩვენოთ ჩვენი განწყობა, როგორი იყო და როგორი არის და ეს განწყობა ჩვენი არ შეცვლილა და მიუხედავად იმისა, მე თამამად შემიძლია ეს გითხრათ, რომ მიუხედავად იმისა, რომ 92-93 წლებში იყო ზოგიერთი კავკასიელების მიერ საქართველოს წინააღმდეგ ბრძოლაში მონაწილეობა, ბა 2008 წელს კიდევ ესეთი ზოგიერთების მხრივ, ზოგიერთი ხალხის წარმომადგენლების მხრივ საქართველოში არ შექმნილა და ძალიან კარგად ვიცით ეს. არც რა ვიცი, ანტიჩეჩნური, ანტიდაღესტნური, ანტიჩერქეზული განწყობილებები და არც ზოგადად რუსების წინააღმდეგ განწყობილებები. მოგეხსენება, ჩვენთან რუსები ჩამოდიან მშვენივრად და არიან აი ტურისტები მაგალითად ან სამეცნიერო მიზნით, კულტურული მიზნით ჩამოსულები და არ შექმნილა საქართველოში ასეთი ანტი ჩერქეზული ან ანტი რა ვიცი კავკასიური განწყობილი განწყობა. დიახ, განწყობები. დიდი მადლობა ბატონ ბეჟან შესადიშნავი მოხსენებისთვის. ჩვენთან ბევრჯერ წაუკითხავთ ლექცია ჩერქეზების შესახებ, მაგრამ თქვენ სულ სხვა პერსპექტივა გახსენით, სულ სხვა ჭრილიდან დაგვანახეთ ეს პრობლემა, აი ეს ნელ-ნელა ჩრდილოეთ კავკასიის დაპყრობის ტენდენცია დაგვანახეთ და დიდი მადლობა იმაზეც, რომ აი ამ ქართულ ჩერქეზულ ურთიერთობებზე მის ისტორიაზეც გამახვილეთ ყურადღება. მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრ რამე სახელს გაიგებენ ჩვენი მსმენელები და გაუჩნდებათ კითხვებიც და აქედანვე ვიღებ პირობას თქვენგან, რომ ამ კითხვებს უპასუხებთ და მათ ცნობის წადილს მოკლედ დააკმაყოფილებთ. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ჩვენთან სტუმრობისთვის. Thank you.